بسو ای گاغر گه که تو عرص شده چونی ماید میدن بسو تو مادی یک چمتا مادی یک رگایی که بیچو پاسی میهیتی ده ایفسی کن چینچا موکلیزه زورا ابسایی چی خواه زورا چوتر چه Çalı Peso! Bacana! Tart kalsın var ya greve uk, anda zura sat utkari. Şen şirkini timiz garet. Ukure, ukure, çati, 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 nakhe sat mitsa. Egreve! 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 Miyeci! Davay, davay, davay! Mikavi, miti beso! Davay! Beso, modiak, beso! Zula lutu! Beso! Esi argamu, razmu. Esi argamu. Nakhe ugure, amdi shesonda u, shekh lampatara monako, chi ugure. Ik chveni moenda. Is aikes uechvelos ogvide, uech. Ha? Ra gadzda pasi aravin arqavda vapshe. Ege, bich daejja, ratu as. Ege tu moasel, pas velaso. Erti ek. Modi, erti. Horo. Modi, jangu. Ratu gadakhvedi, auchi. მიეცი რა ეცები მონა აი ამ პატარა მონაკოჩი ქვეყანაში შეცნობა და დავაი გააგზელ თავი და ყველაფერს გაიგე გამოასწორე ხო რაცა უნდა მიხდეს აი ჩვენი ზოლში არ უნდა შემიწყდეს სტროგა რა თორე გამორიცხულია რა Hay jaxi bitu sa. Hay chala. Helio. Hay chala. Hala. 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 მიეც მერე მიეგრე აბსაიჭი ხოლმე და ახარუნდა სიღნეში პასაბსაიჭი და გაუშვა
ასები აღარ უნდა აფსაიდში როლი დაიჯოს. გაშალე! როგორ შეიძლება? მიეცი! აუ რატო ათხრებს ეს ზამბურს ათხრებს ყველათ? მიეცი! ზურა სიღრმიდან! ზურა სიღრმიდან ხოდი! ადერე ფსაკი ბიჭო გამოიწვის რა ბიჭო პაგი ფესოს უთხარი გამოგცულიან ეხლა თქო რა თუ ეგრე კიდე მოიქცევით თქო რა სერიოზულად ითამაშეთ თქო გიო ბარდო სისაბეში მიეცი პასი რა ნუღა ფინტი კლუშკაობ რა თელ სისაბეში მიეცი პასი ეგრე პასი არა ბიჭო პასი მივიდა პასა ხომ მივიდა უნდა მიეცი ბიჭო პასა მივიდა ის კაცი და მიცა პასა ცინცაზე ზიგენ გაჭერას ხუთახში ეგრე ლაშუკანს ეგრე უნდა გაეშო ლაშუკა ჩახურავდა ცინცაზე აი აქ სამი კაცი აქ სამი კაცი მეორე შენ პირველ შენ ჩახურა ის 4-5 კაცს რომ მოვიდე იქში არ ზურა ვერ გას აი იქ რო ცოტა ერბინა ჩემი აზრს უნდა ხარ რა ზურა თავისუფლად დავიდო და ბავშვი კაცი აღებოდა და დაატოვა ბიჭო იმ როლანდი დააგვიანა და იმ ბავშვი მარტო უნდა ერბინოს ცოტა და აფუთოთ ჩემი 5 მეტრად კაცმა დაცონა სანამ იმან ეგრევემ ისე დაიჭირა თუ ეგრევ გადა არა ხოდი ხოდი არა ეს ფედერაციისაა ხო დაიდება იმ მიცი და არ გიყვით ის სტატები როგორ ქანაში ანუ აი იყოს რავი ჯერჯერობით ჩვენ ვიმატებ იქაც შეგა ჩაჭვა იქაც მურტი გაასორე! მიდი! აიღე ციკო აიღე უკა! მანამდე უნდა მოიფიქროს მზადუნა იყოს მიხმარი ახლოს ახლოს ეგ ზედმეტი იყო ის შეგენაც გერგენ ყველა ნორმალურად თქვა ეს გადაწყვეტილება სწორი მე გოგია! ჰა? ჯაბა? გიგარი! ხატა წყალი მოიწა. ვარდო! ბოლო მომენტში ფიქრობ რომ პასია მე გასაშვები. თავიდან ვეიფიქრე რა. ჰა? ზუკა ხო დავფიქრე. ველიგაში არ არის. ველიგაში. მიდი ახლა. მიდი ხოლმე. და 13-ზე არ გა. მაგრამ ერთმა რა უნდა.
აი და სუჩერა რა ის კონდენსატორი საერთოდ ხო დინარმით შეიძლება ის იყოს რა სამი კაცი უდგა შერკინებული გვერდზე. ეს ათხულა. სულ ნებისმიერი თამაში. ნებისმიერი ფიგა. აი დავხაზოთ. აი ხო, ხო. აი ხო. აი ხო. აი ხო. აი ხო. გასარე მიეცი. გასარე. ჩიგრი. რა გაიქცო? აუ ჩიგრი. ხნა. იგა! იგა! ძინცა! აი აუჩი, არც ერთ შემთხვევაში არ გადახვიდე რა. რაც არ ნახდებოდა. შიგნი შემოდი, გაიგე? იგა! აუ ხტი, ჯობია დაგიჭირო, ნახა იმათ ჩუქნი ეგრევე გულში. ჯარტო არ უხდები, ბაბა. აი ხო, აი აუჩი, ძიება. ას. ბუზურა არ ნაგაჩერებული. შეიძლება. შენი, შენი. მერე, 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 მიდი ბალონი, ბალონი, თამაში, თამაში. მიდი გოგია. მიდი გოგია. აა. რატო ხო გამოვა? გურტი გამოვა. და გურტი გამოვარდა და მე. აუ მე. რეკ, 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 რეკ. აბა ეხეთ ხო? ვიდეოზე რო უყურე. აი, გოგოსა. ჩვენ რა დი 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 პრეს გაუშ გაუშ ციგო მუცხელი გაუშ რადი თუკა რადი ჩადი ჩადი გაუშ ხელ გაუშ აი ზური აი რაო ამ შემთხვევაში რა თამაშოს ზოგადად ის ისას გათამაშოს გაუთამაშოს და ლეგოდაო სიმღერა ცი ისიც უთეგრო უნდა და ხა უნდა გოშ ა აცი გორენ ჩავნე აი შეტენო იყო როგორ ჩაჩვალო ყურის მიეცი მიეცი რა უპირო ეს მომ აი მაგარი იმედა გოჭა რა თქმა უნდა, მაგრამ შენ ზმობას ვაფშე თამაშია. რა? არც პასია რა, არაფერია, ფინტია ერთი. ამე! დაჩუარ ამ ხელის პირის. თამაში. თამი თამაშია, ნუ. აუკიდი, როიცია. აი მაგაზეა. ეს ხაზი ხა დაიმეთოს. ხა და გამოვიდეს. მერე, მერე ბაჭარა, მერე ბაჭარა. უხ ბიჭო ამის. საღო გაგძელი. ირბინე, რატო გაჩერდი ბიჭო? რატო გაჩერდი ლაშუკა? ბაშა, რატო გაჩერდი? ირბინე რა. ბაჭერდი. Давай, давай.
ლაშა ბაჩანა ასი ბიჭო დაწყევლილი ხარ დაწყევლილი ხარ რა გაუჭირდებოდა ხოჩი აიღო ბუთი შენი რა ხომა უკვე ის მამოსული შეტეხვა მოინდო მაგ გაასურა სიმბი თავიდან ეგრე იყო რა შე აი დაიცაბა ბიჭო რა გეკრა? მოგო კაცი აიყვანე პასი და არავინ აღარ ხო? რა გამოხრია? ისე გასწორდა. ასე რომ მიეცა და ვინ გადადიოდა შიგნით შევი შეყვანდა? ე, აღარაწების უსმინე ვარდო. ეს არის რაღაც პატრიქში თამაშობს ვარანაზეო. ბოჭო ხო ხედი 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 ხ
მოდი დადეგი შენ რაც არ უნდა გამოაცხადო რა ბიჭო როგორ არა გამოუცხადე მე რა დადო გამოუცხადე ვინ გადადე ნებისმიერ ჟენანდი აქ უნდა იყოს ხოდე გამოაცხადონ მე სხვა რაღაც გამოუცხადე ბიჭო ნებისმიერ თემაში აქ უნდა იყოს რაც არ უნდა გამოაცხადო აი დაუხარო ნებისმიერ თემაში დადეგ ხაზია ბიჭო ხაზია აი სადაც ცენტრის ხაზია და დაუძახე ბუტი ხმამაღლა ცენტრის ისე კიდე რაზე რა ჩა შეუდია თქო ტარასას უთხარ ერთი კაცი აი ხოთ არასა არა შეოდი მერე მაწყო რაზე ორივე საღო მოიმე ტიკ ტიკო ჩერად გარმიხარ გასწორე და მიეცი ეგრევე ტიკო ჯან ჩერად გარმიხარ რა გაიგე აუჩი წახვედი ეგრევე რა კომბინაცია უნდა გამოუცხადო ნაბა იქ უცხადო გამოუცხადეს მეთქი და მოუცხადებენ მეთქი რა გამოუცხადო იმათო დაუძახეს გადმოდიო რაღაც კომბინაცია გამოუცხადო ნებისმიერ კომბინაცია ეს არ გადადის კი ვაფშე არც კომბინაცია სადა რატო არის არის ტიმპასია თავი ზურა რატო დაუძახე ბაჩანას აბა ვინ დაუძახე რა კომბინაცია ბიჭო არა აქ უნდა იყოს უცხაი გუხზე შევასწრებ ეგ არა ხო მოლაპარაკე დაუძახე რა დედი ეს არ დაუძახე ბაჩანა ეხლა იყოს შე იმათია რა იქით ფეხი მოდია ფეხი აი აქ უნდა იყოს ბაჩა ფეხდაგე აი ახე სადგას ფეხდაგე ი რა ხელებში შო რა გი არ გაკაფი უყურე უყურე დადე გახთა მაგა ბაჭა აღარ შემოვაგდო აღარ შემოვაგდო ბაჭა მოდია ხო გადაგახთა თაო ჩემი და ჯიუტი სადაც მინდა იქ დავიდე იგი ფათა მინდა მოჩო ბაჭა გამოდი ხო გახუდი ყველა შორი აქეთ ბიჭო რაღა შუაშიულია
ეკუთხე ბაჭან, აიღო და აიღე მარტოა. ავიდა! მარტო! ავიდა! ე რა დაუჭერდებით ბიჭო? ავიდა! ავიდა! მიაქმარე. ხელი აღარ გუჩი, ხელი არა. უკანაზონა, უკანაზონა აიგეთ. ადი, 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 ადი უკან. შეუსე, კაი ბიჭი ხარ, შეუსე. ნახე რამდენი არიან რაში. მანაც კიდე კაი დაიჭერეთ. ეს შეეოს მე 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 გაგზელ გაგზელ კაიო უჩივა და ვაკე ეხა შავი შავი უძინა უძინა ვირა პანა აი ეს შო შემოდი შორს ხარ პეტრო ვერდიდან არ ცი ხალა ცი ასალოდები ამის გარდა ყველა ასალოდები ამას უნდა მისე ბიჭო რა იყო თქო უთხარ ზურა ციკო რა იყო თქო კაპიტანს კითხე რა აი რატო დაგაჯარე რატომ ფეხის დარტყმა არ შეგვიდია ფეხი ა თუ არ არის ბიჭო ზურა ციკო ციკო როცა ფრანგზია რა შავი იქნება შენ როგორ ვიცი აი 1 მეტრი არ დათ რა ერთი გაგძელება წინ ეგრე ა ხოდა უთხო კაპიტანი ხო ხანომერიც ფეხის დაკმა რატო შეგინდა რაქის მაგში ჩამმულ შეულია მაგას რატო დაბლალო იყოს ბურთი ფეხი რომ მიეკარა არ შეიძლება ეგეთ წესია მე მართლა არ ვიცი შეიძლება აბიდან საჭიროა გავქნა დოგლა უთხარი მე აქტივი ჭიშკრი და ძაშხალი არ შეიძლება რაქი როცა არის ორი გამო ხოპ ხოპ დავაი ხო ჯიგარი დავაი მოი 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 მარტო და მოვარტი ამას ვერ მოისწრო ეს ტიპი ამას ვერ მოვიარო ოპა გმერე გოდირე გასორე ე გადრი გასორე გაჭრელია სანდაულო ე ისე ისერი წმთელი ორი გასხედა გაგდება რაღაც გადა იოსები ნახი მანახო გააგზელა ისე შეიძლება ესევა გაუგზელა აი არავიშას აი მაგარია დაბა აჰა ხელ ჩამოწეული დაკარგული იყო ხელ ჩამოწეული არა შუაში უნდა გამოაცხადოს დამთავრდა უბრალოდ მე ხელი არ ხე შუაში არა მაგრამ ეს ბურთი დაუკარგეთ ჩვენ ანუ ეჩე ანუ იქნებ ამ მოეღო ან რაღაც ეგეთი დაცადა მაგ ის ამ აკადემი ხა ცუდად დავინახე და რა. და ისეთი ზაას ხოშე აქვს. აი, ძნავაშო. ბაჭანა, რა გამოაცხადე? რა საკეთები? ბაჭა, მოიწი ერთი წამი რა. რაღაცა გი. არა, პროსტო გეჭქვი. უარ დაიმინე. აი აქ მაგიტომ გეუნებოდი თო თავზე გადმოგაფრინდებოდა ახოს უნდა იყო აუთან იქითი არ უნდა იყო აუთან ბიჭო შენ მომის ერთი წამ ერთი წამ მომი ვინ გეძახს შენ მე ჩვენ რასაც გა არის გამოცხადებული იცი იაპონია იაპონია სუპერ გაიგეთ ბიჭო რას გეუბნებათ ე შერკინება
Plankis, Rakis, Ross, Plank, Zero, Sarak. Shall we to have to help for us? That is a well of them. I'm not sure. What's a thing? I'm sure. Nici bicho, lasă să mă urc. Veras mixta. Dau zahes mă, mă uit ho, să mă odio de mică, dar uite. Nimeni mă uit. Samuel, explore, mari. Nici nu dau zahes. Ачана, ту дартха, пехти ეგრევე მიეხმარე და ზურა და Роლანდოს უთხარი აქე წამოვიდეს. Спорт მაგარ დაუვა და
ის? ხო, შავი. მოუგისე. ორავ თუ არ შეწუხდებით? შეწუხდით. მარა. გადავარდა ვიდო მისი განწერი. ეგო. ე, ვიდო გადავარდა ვიდო. Давай, давай, Сани. Ну, ребята, а раму чамапал. Что, мы тут тамаши, тамаши там. Go! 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 Go!
Gol!
საჯდა ეჯა. დაეჯა, აბარა გამოსულა. აა, მე დაეჯა, საჯიერი რაც უნდა დაბლოკა რა. გაჩერდა, მაგრამ საჯიც უშლიდა. მე ვერ დაეჯა შანსი არ აქვს. რო რამდენია? რო იცით რა? რო ეყოდა შოშა არჩერდება? ცოტა მაღალი რა არის ესა. ირა, ირა. აკიდან ირა, ირა. ვა. ბატუ იგონ. ამოდ. ზატო ზიანი ნინი რატო ურთხამ შენ ნინი ბესო დაარტყამს წინცა რატო ვერ არტყამ წინცაზე რატო ვერ არტყამ რატო რატო ვერ არტყამს ბესო ტყი ვარამე წინცაზე რატო ვერ არტყავს რა აღარ მიდის და იმას ბესო შერატო არ დაარტე რაგო სადიკუნი ნინი შეხარ ნინი ნინი შეხარ მოიდა ხაჯგავი
ნახე რა ხედა დირკაი ხო და კაც დაეჯახა დაეჯახა მაინდა მას აი ერთადერთი კაცი იდგა და იმას დაეჯახა გაშალე გასორე კაი ბიჭი ხარ მე აა გასორთ ვინ მასოთ შენ კლეზეტო მიეცი ბიჭო ნახე ეხა კაი დროსი შენით? ერთიც, მიეცი, ბანამდე. მიეცი! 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 ნახე, ნახე, მაინც კიდე. ბესო, ხორია. ბესო. აი, ყვანეთა მიეცი. აი, შიგნი შედი, შიგნი რა. შიგნი შედი. ზედ კი არ 3 ფინდი გააკეთე, ზეგ გეყოლები ზედ მე ვარჯიშზე. 1-6 ფინდი გააკეთე, გეყოლება ზედ, აბა რა. ბიჭო. გადი, გადი, თოდუ 10 მეტრი, კიდე, კიდე, აი ესე. სურა უყურე 10 ნომერს. ა. ხადმეც აი ეგეთი პასებს ეგეთ პასებს აძლევდა ეგეთ პასებს აძლევდა ზურა და ვინდა ინახა ეხლა მეც ჩადი უკან ჩადი უკან ვინდა ზურა კურთან უკან კურთან ახე დაგითხავ შეხედე ჩადი უკან მიდი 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 და მერე წამოდი რატო დააგდეთ მიეცი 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 აი გასწორ გასწორ მიეცი ორი გურდა მაინც გაასწორე და მიეცი ჯობია ვიცი მსუქანი დაინახე წინ მარა ჯობია მაინც გაასწორო ბიჭო ზურა ზურა აი ამას გეუნები აი ზაროა ზურა დაინახე ზურა აი ხა ზაროა ვინ მუშაობს აბა ყველაზე მაგრად რაკებში და ყველაფერში რაკებში აი რაკები ხო ხო დაინახე რაკებში ვინ მოშა? ვინ ამატარას? ხა? ამასა რაკი მოზატო მოჭოჭოს. სურაქებში. მარა სუ მოჭოჭოს. წვედოდა ტარასა სურაქებში. რატო უჭეს მოჭოჭოს? ხა? ხელით. ამ ხელაზე ხო არა კოორდინაციაზეა. ხელით. აგი ბოჭოა სხვა თემაა ხა. ამ ხელა შეიძლება იყოს, მაგრამ კოორდინაცია თქვა სხვა თემაა. მუღამი გაჭერა უნდა სხვა სხვა თემაა. ხა, შიშით არის შინია. ოღონდ არა ახლავე და კოორდინაციას მოიჭოს. აი ბუთი რო ჩამოფუშე მაგის ბრალი. მე რა ჩაგაფუშე ბიჭო რა მაგათებას. ათი გადაგარალი ხან. არა უცე იყო. აბა ბიჭო. ეხო. ათამაში დაანები იყოს რა. 10 და წარმოდი. დაისვენ, დაისვენ. ბუთები გაიხადე იმაში. გასახდელი. გასახდელი არ აქვს. ელი რო ქიუა აი მე გუნჯუა მიდოდა გამესინჯა მაგრამ ისეთ ფეხებზე დგას უნდა დაამთავრო არ არის მიშოდა ბიჭო მიშოდა ბიჭო აი იყოს უკვე რა იყოს მორჩა მიდი ბესო ბიშო ბესო შეცვალ ბიშო ჩხოდო შეცვალე და კაიზე გადავიდეს ბაჩანა გამოვიდეს და შენ ასიანი შეცვალ გუნჯუა გადო. მოდი შედი. და რა, ეხლა მეუნები, მაშინ იმ ბიჭებს ეთამაში, გარჯობ რა. ჰა? ქრისტესია შუს და მაგენი შემეშო, გარჯობ და ეხლა თუ მეუნები. ჩა გუნჯუ. მიდი, მიდი შედი დროზე, მიდი ეხ ნაწყენი ხარ. არ ტკივა არაფერი ნაგაუტყდა წერა რო უთხრა. რა გაუ სუტი შენ ზმობა სპეციალურად ამხელა კაცს და ესეთი ჩემი ბოშია და 7 თვის მაგრამ ის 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 ის
ხოლმე არის და ერთი სამი გამაში აქ მინდა. გუჯუ გიხდება მაგრა. რაღაცა რომ თქვა მართლა წინდა ის სუცხე ეგრევე ბუტ ეგ განსაკუთრებული. არა ამიტომ ბევრი უნდა ვთქვა რომ მე რიგა მიეჩქიო ეს. საუბრობ ეს მადო ხელ ჩამოგართ. ეს ტიჩუკე მომი. აი, აი. ეგ მისადა. რას გავხარ ეგ როგორ შეგიშო. მადო იყო ხელ ჩამოგართ მოგდით ისე ითამაში. ხოლოში. და ვლანსი. ამას მე ვეთქვი. აი, მაგა. აი, მაგა. აჩანოვერა. ეს უჭესაც. ვის? მაგრად. ინი გაშალე. რატო გაშალ? მერე. მერე ერთი, ვაი მერე кай იყო იმენ კლასიკური გაშალე. წინცა. მოცი დავარდა ცოტა. ვინც წინცა წას? ზურამ. ხო. არა გაუძრა თითებში. ხო, ახი ხო, არა ყოველში. აქ საფს არ უნდა მისცეს, აქ უნდა. ბიჭო. რა პუნჩი გაუძრო, იცი, ეს ესე ხდება, როგორც ყველა გუნდსა იმენა ესე და. ესე რო ხდავდეს, აღარ გაუძრება რა. ესე ხდება და მერი ახლა, ესე უნდა ქონდეს თავიდან. ура, კარგად ვაშა. ხელებო დაეშე. ეს რა, აი კიდე. შეკრა. შეგირე. შევას. აღარაც ამი ლუჩი. აბა, აბა ქვემოთ. აი ტოლია მე უნდა ყვიროდი აქედან ტოლი ტოლს მეჯა არა ცოდი ცოდი რა ეგადება ნე ო მაგარი გვანა ზურამ ცოდი ო ჩან ომრებიც ერთი და იგივე ზურამ გავუკეთე ბოჭო ცოდი მოგონა ცოდი გავუკეთე ზურამ წინ აბა აბა უში ჯოში ათი მეტრა, ათი მეტრა. ბასორი, მასე იფიქრე, მასე იფიქრე. ოო! აი, მე გუჯუ რა სუკული, გუჯუ. ვიანი. აკარგე. აჰ. ხარი ამ. უკან, მიდი ლაშკო, მიდი. მიდი ცხედაო! პატარას ფეხი ახი, პატარა ფეხი ნახე რა კონფეტია. სადგად ისე შეხედონ ხოლმე ამ მოგდაო თვითონ მიეც მიეც გუნჯუ მე რამდენი წინბასი გუნჯუ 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 აღარ იყურება ის შენკენ ეკიმი ეკიმი გეძახს შეიძლება აუთამაშიო შენკენ შენკენ მოთხოვა და ამას ეძახ ისა თინცა რასაკეთებ დო ჩადი, ჩადი უკან, ნინი. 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 ჩადი. ეგრევე ლაშუკა. დაიჭინე, ბიჭო. Вообще да. შეუში, შევიღეო. დაგები ბიჭო დაგები აკიდან აშიში და აღარ დაბხუდი შენთვის ხელით ნახე რა მაგათ მე ყველაფერს ხედავ ყველა დიკას ხედავ ეგა ძალიან ცერად არიბინა რა მნიშვნელობა აქვს დიკას შევიდა და გაუჭრა და მეტი რა უნდა ცერად ხო ირბინა ძალიან აუ პირდაპირ დიკას პირდაპირ წასულიყო და აიყვანა პირდაპირ არა პირდაპირ წასულიყო და შეეშო იმაგი მითხარი და აი უყურე უყურე არ თქვი იმე რო მითხარი შეუშვი მეთქი აღარ მოგი მაგას არ გიულ მაგას არ გიულ მაგას
აი ეს რეგიონი აქიდან ვიდინე კონდენსატორი წოვისგებს აი აქიდან ეძინა კონდენსატორი სანამ შეუშვები 15 მეტრიდან და თუ ვიდინე ცერად თუ პასიუნებს სანამ იცის აი ქუნა შეუშვა დირკაში იმას დირკამ შეეშ დირკამდე სანამ მივარ ბიჭო დაინახა ცერაც არბენი და ეხლა ამოსულ ამოჭი 6 კაცი იყვნენ და მეც შენ სხვა ძაინი ქოლები და ნაშკარად მოდეში და შენ ნადი სამხარ შენ ვიცი вообще схвада схватики 215 ეს ერთია პრაბიმორია და მეორეა მოძრავი არის დღეს რაღაცა დაემართა ციტონის სხვა ეგ უკვე უთამდა და ეხლა დამეყვი რაგინან შეიძლება შეგინება ასე რა თქმა უნდა აა პროსტა შეგინებიდან ასეზა ო მარა აუჩემ უთამდა ხო ჩავა გამოდი გამოდი აუტი როარ უკვე უთამს ხო აღარ შეულა შეგინებს ის არგენტინას თუ აკეთებს არგენტინა ხო აუტიდან არა შეგინებიდან შეულა ის აუტიდან გაკეთეს შეგინებიდან გაკეთეს ო შეგინები აუტიდან კი არა შეგინებიდან როგორ კუთხის მარცხენა კუთხის საშუალოში უნდა იყოს სადაც. რა თქმა უნდა, აქ რო იყოს აღში, სპირტ გარეთ სივრცეები, უფრო გარეთ გაიშლები. საცივრცეებია, როგორ გააკეთე. მაგა? აი იმას არგენტინა არგენტინას ვიცი. ხო და ისინი აკეთებენ მატაცის. მიეცი. დოზე თოდი. დოზე. წინადით, ნუ ეთხოვთ უკან ბიჭო პირაკეს. ენ Luka! Upside! Upside! შეკინება რა გაიქრა. ო მო პო პო ბოში. რანგარშია. სამოთოთმდი. კიდე იმას აკეთებენ? ბულონს. კოი რას აკეთებთ? ციცა რას აკეთებთ? რატომ მისი?